Up in a town that are famous as a place on movie scenes. Noise was always loud, there are scenes all around, and the streets are mean. All the gypsy cabs up and down from Harlem to the Brooklyn Bridge. Someone sleep tonight with a hunger more than any empty free. Even if I know all of me, I got a pocket full of dreams. Baby, I'm from New York, concrete jungle where dreams are made of, and nothing you can do. Come on in New York, these streets will make you feel brand new. Big lights will inspire you. Here we're from New York, New York, New York. One and little hit for the big city. Street lights, big dreams, all looking pretty. No place in the world you can compare. Put your lights in the air, everybody say yeah, yeah. Everybody say, I'm New York. Concrete jungle where dreams are made of, and nothing you can do. Come on to New York. These streets will make you feel brand new. Big lights will inspire you. Here we're from New York. Concrete jungle where dreams are made of, and nothing you can do. Come on to New York. These streets will make you feel brand new. Big lights will inspire you. Here we're from New York, New York, New York. ძალიან დიდი მადლობა. ბრავო სოფო. ბრავო, არაჩვეულებრივი სოფი. ზარები, ზარები. გისმენ სტეფანე? შესაძლებელია ჩემი ბოლო მიმართვაც არის დღეს. და ერთი რაღაც მინდა გითხრა ჩემო ულამაზესო და უნიჭიერესო. ვინც შენში ნაკლს პოულობს, მე ვფიქრობ, ეს არის არაადამიანური მოპყრობა შენს მიმართ, შენში ნაკლის ძებნა. იმიტომ რომ ეხა ძალიან ბევრი მუსიკოსი ზის ტელეეკრანთან და ალბათ ფიქრობს თუ რაშია საქმე, მაგრამ ეს ცხოვრება არ არის ადვილი რამ, ძალიან ხშირად ჩვენ ვეფეთებით პრობლემებს და მე მინდა ვთქვა, რომ არაფერი ამით არ მთავრდება, არ იწყება. მინდა კიდევ ერთხელ მოვუწოდო ტელემაყურებელს, რომ არ ვიცი რა შეიძლება, ერთადერთი მართლა ის რჩება, რომ ბენზინი დავისხა და ასანთით დავდგე, ან დაგამშვიდო, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად მე ყველაფერი კარგად იქნება შენ ცხოვრებაში, ძალიან ახალგაზრდა ხარ და ძალიან მაგარი ხარ. მე მიმაჩნია, რომ შენნაირი შემსრულებელი აქ არ არის და დანარჩენი უკვე მაყურებლის. მადლობა სტეფანე, გიორგი, რას იტყვი? სტეფანე, შენ ბენზინი დაისხი, ასანთით მე დავდგები, რომ გარანტირებული იყოს. შენ შენიც გეყოფა ისედაც ჩემო გიორგი. შენიც გეყოფა, რომ ეგეთი ხარ. მე ვთვლი, რომ ნიუ-იორკში ძალიან დიდი მხარდაჭერა გექნებოდა ამ სიმღერას, რო იმღერებდი. ბატონო გიორგი. რამეს გააგრძელებ გიორგი? გავაგრძელებ წინა თემას, ვნახეთ, რომ მე ვთქვი, ძალიან ხარისხიან რობოტს შევადარე მე. სოფი ცუდი რობოტისთვის არ შემიდარებია, ვნახეთ, რომ მრავალფუნქციურია ცეკვა ვნახეთ და ახლა აი კიდევ დაკვრაც ცოდნია. ჩემმა სტრატეგიამ გაამართლა, აი კუბიკებზე წარწერებმა განსაკუთრებით ჩემო სტრატეგიულო. რა თქმა უნდა, ჩემმა სტრატეგიამ გაამართლა, რომ სოფი აქ დგას, ნუ დაგევიწყდება. ხო, ჩემი სტრატეგია რომ არ ყოფილიყო ეგეთი, აქ არ იქნებოდა სოფი. რავი, ზოგს გვარზე ქონდა პრობლემები, რავი, ფინალში რამდენი მიმართულებით შეიძლება ამ ბავშვის დაჩაგვრა, მე არ მესმის. არ მესმის. არ ვღებულობ კრიტიკას შენი მისამართით. არა მზა არა. კარგი ბიჭებო, თქვენს თამთა გისმენ. შენ როგორი რთულია? აუთსაიდერობის შემდეგ გამოხვიდე და პირველმა ისე ვიმღერო, ეს ძალიან რთულია ფსიქოლოგიურად, ალბათ ამაში დარწმუნებული ვარ, არ გამომიცდია, მაგრამ ეს ასე იქნებოდა. ძალიან უხვდები როიალს თუ როიალი გიხდება, ძალიან არ ვიცი. რა დაგვანახოს ამ ბავშვმა, მეტი მე არ ვიცი. კონცერტი გახსნა, იცეკო, მერე გამოხვიდე ბენდთან ერთად დაუკრა, დიდი მადლობა ბიჭებო. რა ვიცი, ხალხი ამას მაღალი პროფესიონალიზმისთვის. მე იმედი მაქვს, რომ ამჟამად დაინახავს სოფი მართლა და რაც არ უნდა მოხდეს დღეს ეს ყველა კონკურსანტს ეხება, მე მიხარია, რომ ყველა თავად წვეული უნდა მიდიოდეს აქედან, იმიტომ რომ დღევანდელ კონცერტზე მე პირადად სიტყვები არ მყოფნის, ვთვლი, რომ არაჩვეულებრივი შოუ დადო ყველა თქვენთაგანმა და იმედია შენს ამ გამოსვლას მეტად დააფასებენ, ვიდრე წინა გამოსვლები დააფასეს და ფინალშიც გიხილავთ სოფი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებთ, რომ აწი თქვენს გარდა ვერავინ ვეღარ გადაწყვეტს ჩვენი კონკურსანტების ბედს, ასე რომ იაქტიურეთ და დაურეკეთ სოფის ნომერზე 093 300 305. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მენტორები ვეღარ გადაარჩენენ თქვენს რჩეულებს, ასე რომ თქვენ უნდა იაქტიუროთ და სოფი რო ვიხილოთ ფინალში, ის აუცილებლად უნდა დაურეკოთ მას და აპლოდისმენტები თუ შეიძლება.